მამა მყავს მკვდარი, რითი გავასვენო, ხორცს ვერ ქსოვილობ რაიონში. რაღაცა გეკითხებით მითხარ. საშუალება მოგვეცით მუშაობის მამა მყავს მკვდარი და ვერ ვასვენებ. ვერ გავიტანე, რასო ხელისუფლება მე რა გაიკეთო? გეუბნები გავიტანო, დავაწერე კანონპროექტი, გავიტანე და ხელისუფლებამ არ და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ მხარი არ დაგვიჭირა. გავჩერდეთ აბა რა გავაკეთოთ? მუშაობა ხო გვინდა? მეუბნები, ჩადი სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და მიდით. არ ვიცი გზაკვალი და ვერ მივდივარ. წამოვიდეს ვინმე, ვინც იცის, წამომყვეს უფროსი ვინმე და წავალთ. ვისაც ევალება ხაშურში ხო ევალება ვიღაცას ამის გადაწყვეტა. აბა ჩვენა ვინ შეგვიშვებს ისა? რა შუამდგომლობა კანონპროექტი დავაწერინე კობა დავითოვში, სპეციალურად გავიტანეთ პარლამენტში და ორი ხმა დაგვაკლდა. ვერ გავიტანეთ პირენოსვე და მეტი რაღა უნდა გავაკეთებინა. მეტი რა შუამდგომლობა გავაკეთებინა. ხელმძღვანელი თქვენა ხართ ჩვენ ხაშურში, თქვენა ხართ. რაღაცა უნდა ვქნა, რაღაც. ბოლომდე გავედი, ვიმასქინე, მაგრამ არ გასაგებია, მაგრამ მე ბოლომდე გავაკეთებინა, გავიდა და არ გავიდა ბოლომდე და მეტი რა სად წავიდე მე? მაშინაც დაგვიშვან ჩვენ სანამ უაწესრიგებენ ამ რაღაც დაგვიშვან გვამუშავებენ. ეხლა არის ზაფხული, ეხლა არის დაჩა. გაშვებული ხარ ბიჭო, მაგრამ არ იმაშვებენ. ბატონო ვალე, მაშინ მოგვიტანოთ ჩვენ გამოგვიკრან სამსახურში რომელი მინისტრის ბრძანება რომ ჩვენ დადგენილება მოგვიტანოთ რომ ჩვენ მართლა არ შეგვიძლია ფორმა ორის გარეშე ხორცის შეტანა. მოგვიტანოთ და მივიმართანთ მერე იმ მინისტრს. მოგვიტანონ ეგ დადგენილება. აი დადგენილება მაინც ხარაგაულის რაიონში ვილისის ძლივს ავდივარ, იქიდანაც რო ხაი აქა როგორ ჩამოვიყვანო მე იმა. აი მითხარით ხო, ხალხი არა ხარ. იმაში გაყავთ სულ რო ჩამოვიყვანო 40 კაცი რომ მიიყვანს. 40 სულის დაკვლას ისა ვერ შეძლებს რომც მოუყვანო. ორი დღე ჯერა გზაში მომინდება ფეხით რო ჩამოვიყვანო, მანქანაზე სად შევსვავ იმას. ტრანსპორტირება არ შეიძლება იმის. ხარისხს კარგავს, შავდება ხორცი გადასაყრელად ხო არ გვინდა არა, ფულს ვიხდით რა. უნდა გაიყიდოსო ის ორი კაპიკი ჩვენს ვიშოვებო. ისე მელაპარაკებით რომ მე არაფერი გამიკეთებინა და მცდელობა არ მქონია რომ რაღაცა დამედაგებინა. ისე მელაპარაკებით რა. გიკეთებიათ, იმიტომ გეუბნებით რომ კიდე დაგვეხმაროთ და კიდე რაღაცა. სად წამოდი, სად წამოყვებით ხარ? სადაც სადაც წამოდი, სად უნდა გადაწყვეტოს რაღაცა ხო უნდა. ჩაჯექი მანქანაში და წავიდეთ, სად წავიდეთ მითხარ? ჩამიჯექი და წავიდეთ. ხო წავიდოდი მე. მე რაც ვიცოდი ხო მე ბოლომდე ჩემ ის რაც მეკუდი ბოლომდე მივიდა და არ გავიდა. წამოდი ჩაჯექი მანქანაში წავიდეთ. ადრე რო იყავით აქ, გითხარით გადავადებას გავაკეთებინე მეთქი და მიხედეთ იმასა მე არ არის გავიდა. ეხლა რო გავიდა დრო და უკვე შეგაწ ეხლა კიდე მოდიხართ. კარგით რა რაღაცას ხო გითხარი დაურეკე ეხლა კიდე დაურეკე გადავადებაზე გავადრო შოშოთ მოწესრიგებული. პუნქტები უნდა გაკეთებულიყოს სოფლიო. დაპირებები არაფერი არ მიმეცე დაურეკე აგრარულ კომიტეტში გეგლა აგულაშვილს და ვუთხარი რომ სააგენტოდან ჩამოვიდნენ და დაელაპარაკონ ხალხს.